მოგესალმებით ფინეთუს გუნდის სახელით, მე ლილი ვარ ნინაშვილი და დღეს ჩვენი რუბრიკის ექსპერტი ფინეთუზე მორიგ ლაივ შეხვედრას წარმოგიდგენთ. ვიდრე უშუალოდ დღევანდელ თემატიკაზე გადავიდოდეთ, მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ ფინეთუს ბოლო ლაივები, რაც მაისში იყო, ძირითადად ეძღვნება ცხოვრებისეული სიტუაციების შესახებ საუბარს და ზოგადად იმ ფინანსურ გადაწყვეტილებებს, სწორ ფინანსურ გადაწყვეტილებებს, რომელიც გვეხმარება, რომ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება ბევრად უფრო კომფორტული იყოს და დასახულ მიზნებსაც ადვილად მივაღწიოთ. დღევანდელი ლაივიც არ იქნება გამონაკლისი და დღესაც ვისაუბრებთ ისეთ საკითხებზე, რომელიც უშუალოდ ეხება იმ საქმიანობას, რასაც შეიძლება ყოველდღიურად ვახორციელებდეთ და რასაც ზოგადად ვთვლიდეთ, რომ არის თუ არა ეს სწორი გადაწყვეტილებებისთვის, ასე ვთქვათ, გასაანალიზებელი, შეიძლება ბოლომდე არც მივყვებოდეთ ამ გადაწყვეტილებებს. მოკლედ რომ ვთქვათ, დღეს ვისაუბრებთ ისეთ თემაზე, რასაც თვით დასაქმება ეწოდება. ძირითადად ჩვენ აქცენტს დღევანდელი ლაივის განმავლობაში გავაკეთებთ ონლაინ ვაჭრობაში დასაქმებული პირებისთვის, ვისაუბრებთ მოკლედ რომ ვთქვათ, და ასევე შევეხებით იმ ადამიანების საქმიანობას, რომლებიც საიჯარო საქმიანობას ახორციელებენ. ძირითადად ვისაუბრებთ ფიზიკურ პირებზე, რომლებიც აქირავებენ საკუთარ უძრავ ქონებას. თუმცა ჩვენი დღევანდელი ლაივი იქნება ოდნავ განსხვავებული და ამას არ ვისაუბრებთ რაღაც კონკრეტული ყოველდღიური რჩევების სახით, არამედ ვისაუბრებთ საგადასახადო კუთხით, როგორ ხდება ამ კონკრეტული საქმიანობის რეგულირება. დღევანდელი ჩვენი ექსპერტი და ჩვენი სტუმარი ჩვენ მაყურებლისთვის ძალიან კარგად ნაცნობი სპიკერია, საკმაოდ პოპულარულიც ჩვენს მსმენელში, რადგან გვაქვს ხოლმე ძალიან ბევრი გამოხმაურება, ბევრი კითხვა და ვიღებთ ასევე ძალიან ბევრ ამომწურავ და სრულყოფილ პასუხს. დღევანდელი ჩვენი სტუმარი კიდევ ერთხელ წარმოადგენ იქნება შემოსავლების სამსახურის საგადასახადო და საბაჟო მეთოდოლოგიის დეპარტამენტის ზოგადი ადმინისტრირების მეთოდოლოგიის სამმართველოს უფროსი იონა კიზირია. იონა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დღესაც ჩვენთან ერთად ხართ და ველოდებით, რომ დღესაც ძალიან საინტერესო იქნება და ყველა კითხვაზე მივიღებთ პასუხს. და მოდით პირდაპირ რომ არ დავაკარგვინოთ ჩვენს მაყურებელს დრო, გადმოვალ შეკითხვით და გთხოვთ, რომ განგვიმარტოთ ზოგადად რა არის თვითდასაქმებული, როგორ განმარტავს საგადასახადო კოდექსი თვითდასაქმებულებს და ონლაინ ვაჭრობაზე რომ კონცენტრირდეთ, როგორ ხდება მათი რეგულირება ამაზე რომ გვესაუბროთ. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ მივესალმებით თქვენს მსმენელებს, ვინაიდან უკვე მე რამდენი შეხვედრა გვაქვს და ძალიან კარგი პლატფორმაა იმისთვის, რომ აი გარკვეული კატეგორიის მსმენელებს მივაწოდოთ ალბათ სწორი და ჩასარი ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენი მიმართულებით, განსაკუთრებით სასტო მიმართულებით, ალბათ თქვენამდე პირობებით სწორი მიწოდებისთვის გვეხმარებით. ეხლა რაც შეეხება თვითონ კონკრეტულად ჩვენ რომ დავიწყოთ პროცესი და ავხსნათ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, როგორც ჩვენს მხრიდან იქნა გამარტებული, ბუნებრივია შევეხებით როგორც ონლაინ ვაჭრობის ნაწილს დღეს და ასევე შევეხებით პირობითად მეჯარებთან დაკავშირებულ საკითხებს, ხო? და კიდევ ერთხელ ჩვენ გავაკეთეთ აქცენტი იმაზე, რომ ის ვინც პირობითად გადასახადის გადაწყვეტილებად არის რეგისტრირებული, მე წარმე სუბიექტად არის რეგისტრირებული, ბუნებრივია მათ შეძლებს და გვარად აქვს გარკვეული სახის ინფორმაცია, როგორც საგანგებო ავტომობილების მიმართ, ასევე მოიჯარების ავტომობილების მიმართაც, ხო? და ნუ მათთვის ამ შემთხვევაში გარკვეული დოზით ცნობილია ინფორმაცია, კიდევ ერთხელ მეორე საგანგებო ავტომობილებთან დაკავშირებით. ამიტომ დღეს ჩვენ ვისაუბროთ ესეთი ფორმით, ანუ ეს არის ფიზიკური პირები, რომლებიც შეიძლება არ იყოს მეწარმე სუბიექტებად შეჯერებული და რეგისტრირებულები და ახორციელებენ მსგავს ტიპის საქმიანობებს და მაშინ რა თქმა უნდა კარგი იქნება, რომ მათ კონდეთ როლი და სწორი ინფორმაცია, რა ვალდებულები შეიძლება დაიქცეთ მომავალში მათ. ამიტომ მე თვითონ უნდა გააკეთო რა თქმა უნდა არჩევანი, როგორი ფორმით შეიძლება გაიარონ რეგისტრაცია და რა საგანგებო ვალდებულები შეიძლება დაეგისტროთ და როგორი დაბეგვრის მექანიზმები არსებობს, რა ალტერნატივები არსებობს ამაში, რომ ეს ჩვენ მივაწოდოთ დღეს, ხო, ეს ინფორმაცია და ბუნებრივია ამის ირგვლივ მაშინ ეს რა ვთქვათ, დავიწყოთ ხო ჩვენ საუბარი და მე მაშინ გადავალ პირდაპირ, ესე რა ვთქვათ, განმარტებებზე, ცირეოდენ შესავალს გავაკეთებ საგაცო რეგულაციებზე და ბოლოს უკვე შევჯერეთ კითხვა-პასუხზე და ნუ იმის მიხედვით უკვე გავაგრძელოთ ჩვენ შეხვედრის ფორმატი, ხო? ეხლა რაც შეეხება, მოდი დავიწყოთ თვითდასაქმებულის ნაწილი. ესეთი ფორმატით რაღაც თვითდასაქმებულის ნაწილი ცალკე, ხო, ესე პირდაპირ გამოყოფილი არ არის საგაცო კანონმდებლობით, არსებობს შეიძლება იყოს პირი, რომელიც დაქირავებით მუშაობს, ან პირი, რომელიც ახორციელებს ეკონომიკურ საქმიანობას, ხო? და ამ სტატუსის ფარგლებში პირობითად პირი, რომელიც დაქირავებით არ მუშაობს და თვითონ დაიწყო ბუნებრივი რაღაც გარკვეული სახის ეკონომიკური აქტივობა, ხო, მან
Bunăbriuia, unde mi-i rost cartul de informație, atura formit și aici, lebe, manga na hoțilos, este acum ieri. Vod, pirul David, vod, major, este mi s-ar putea, mimitorom, RTT, actual, uite, ma rog, s-a gasul, mi-ar putea, uite, asa, uite, da, cheful sectorului sau aris, cum și revieti, roi, ma gălitat, fizicuri piria, ma chira, vina, s-a în comerțul parți, da, pirul vita, da, rato, unde a gada, ihados, ma n-a gada, s-a hadi, andra, valde, bileba, și eleba, cum desmaso. Vod, David, vod, pirul segment. De fizicuri pirebi, romul s-a caut, s-a scobat bili partica, care nu s-a scobat, am și tu și matra, s-a găsit o altă bulă, bișe, elba, da, echis rot, imitorom, esca, care e ca să te bie, la mosul, etc. și musau lui Tharua, da, bulibia, Talimbeuri, Hadalbat, Kalakevši, Mačorst, Pilšic, Regionepšic, Hadas, Kalakevši, Sloes, Kira, Kira, Bunebri, Molina, Eha, fizicuri pirebi, s-a kira, bim partica, cine, da, kiva, ca să te bie, arone. Echara ce e bapirs, romel mat, fizicul mapir mat, ce o lebrima, formel ce era asta, era registrului, este rupat, s-a găsit hit, da, suliliax romat, ca achira usa parti, s-a scrobeli parti, da, comerțul, s-a scrobeli categoria, s-a scrobeli parti, fizicul irze rom ga achira usa. Am istat cu s-a suliliia roman, ca iar os carbon doze registrația, ce am istat cu arsa usuri registrație, te s-a istat dimensarmet registrația, nu individualul mezarmet registrația, romlis. Romul se aregistre, s-a georegistrat, nu știu ce am să nu știu ce s-a numit cu scoma gram. Tu fizicuri piri, s-a scobat part, s-a scobat achira, am să tu s-a marisia, s-a gata să facă registrație. Sau mi s-a spus rom, m-am mimartos, s-a gata organos, ca iaros, fizicul pirat a registrat pe minimum, s-a riscat să facă scadă la tavare ghisele, mi s-a spus rom, m-a scundit stoma, s-a gata să facă declarație, anu. Eres site-ul ăsta, tot ce mă salvez sunt sau site-ul ăsta, dați tavis QR-de șecuna să dăm, de buhtinos cardoli dozit, ca dacă xadebis angarișitoreba, declarireba angarișkeba, mocle. Tavanșul site-ul tavare. A trebuie să chem online ședințele astea, am și Celim martivat nahomes, rogușei, leva mohtes, da, anu, v-am opras, rom registrație, tam sunt vașim holodam, holod, celim martiv procesia, rom tați fizicuri, pirata registrate, bine se li dat, to mai creva, bune brivia, s-a gândit, no, angarici, v-am zis, declarație, v-am zis, rom s-a pus, m-a tratat, nu, da, declarăm, tavi și-am zis. Este la ce e hevoda registrație, se vitor, rom, ara riski de trom, indimeț arme, ubarem, tot ce e, atesi indimeț arme de registrație, aș inepta, gonie, trogața, upro, tuli procesia, este. Da, iar asta mă duc la bebi, amitom, zelveșe de rebit martivia, am și tu și roța comerța, s-a scobat parța chirea, ce e în registrație. Zelve martivi procesie. Echara ce e heba, mă duc la valdebule bebi, sta vă grupă tenta ca și rebi, am și tu și ra valdebule bebi și el da registrat. Fizicuri pirii, romelis gaius este registrația, da fizicuri pirii, ca chirea, parți. O, este ti, a care sunt uridă bebi, nații lete, nații le șileva da e begros 100%, nații le șileva da e begros 100%, mirebuli cahi, samu, șemut suli cahi, bis 100%, zelve martivi, iau tam să administrebați, am agramat, mi s-a pus romes, are alternativa, 100% ani, mi s-a pus rom fizicul ma pirma, ca mui reno sa este 100% ani, ca begur. Mecanismi. Sasulelia, da, alot, Sasulelia, mi-i spus, s-a interesat rom, mogu martos, mi-i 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 martos, Agnișul s-a scris parc ca să-mi se ijert fizicul pirze, am un înțeles și să vă mise pe urmă, sau trebuie să plebi, să și eleba e ijert când s-a regulat masă, da, mere tuturor nici ne vedeți pe urmă, da, am ca creu vizual să iesi, am o am de gore tipi documente, unde ți arată zele martivie, am un înțeles, ijert documente masă, unde contesta plus amas, dar când dat avși ganz hadeva. Agnișul e ganz hadeva, s-a putut să fizicul piri, am și-mi trebuie și nasul 100%, s-a mirebun și nu s-au lis, da, e begreba 100%. Anu cili urga de sahat zigua, ca sa uba, reisar nișna zi, mas rom, hovel tue, pirobitat. Am și trebuie și mas la gata valde bule vechne. Nu tu ce n-au ieșit magalit, pirobitat, uriata sus da uriți, magalit ze, uriata sus da uriți, li scamul uba și uriți, si smugu martaus, da mi igo, pirobitat, hovel tue, ire me hod, zi, ta ce mă sa vals, mi le buli ce mă sa vali, da i begreba, futi procenti, ta am da guarie pirobe bez par glepși, da uriata sus da uriți, li s declarația, mas armu sa genic neba, ara ugenis, nu am și trebuie și uriata sus da samis, istiul aprilam de, unde ți armu adine,
იქნას იქ დააფიქსიროს ის დეკლარაციაც ამ შემთხვევაში ძალიან მარტივია იმიტომ შემოსავლის ველში დაფიქსირდება მთლიანი ბრუნვა ანუ შემოსავლის ოდენობა აქ არანაირი ხარჯის აღიარებაზე არ არის საუბარი ზუსტად აი თქვათ რომ თუ პირობითად 500 ლარათა თვეში გაქირავებული ფარტი 1000 ლარა გარმცხა ის მათი გადასაწყვეტია რამდენადაც აქირავებენ ბუნებრივია ის ჯამური გამრავებული 12 თვეზე და მისი 5% ეს იქნება გადასახდელი ბუნებრივია საუბრობთ 2023 წლის 1 აპრილამდე წარსადგენი და დასადეკლარებელი იქნება ეგ ინფორმაცია. ხო, რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგი შეღავათია, შევიდა ძალაში 2015 წლიდან, მანამდე 20% ფეგრებოდა შემოსავალი და ალბათ უფრო კარგი არის, ძალიან მარტივი პროცედურა უნდა დარეგისტრდეს, უბრალოდ და კიდევ ამოფრეს ეს საგასტო ვალდებულება, რომლის შესრულება სასურველია რომ განახორციელოს ფირმა. Ну, თუ ეს გამოვლინდა პირობითად იძულებითი ფორმით ამ შემთხვევაში საგაცდო კონტროლის განხორციელების დროს, რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზეც ვისაუბრებთ შემდეგ არსებობს პროგრამა, რომელსაც ახორციელებს შემოსავლების სამსახური არარეგისტრირებული და გამოვლენაზე და იქაც ბოლოში მინდა ვისაუბრო ამ ნაწილზე, ხო? ჯერ აი ჯერ ვიცოდეთ რომ სამართლებრივად რა უნდა იცოდნენ ჩვენმა ესე ვთქვათ მსმენელებმა და იმ ფიზიკურმა პირებმა, რომელიც აქირავებენ ფარს და ეს კიდევ ხა ეს სეგმენტია, რომელზეც სად ბუღალტერი არ აყავს და არ ჭირდება ეს ამ ფორმატში ესეთ კიდე თუ რა ბუღალტერი ძალიან მარტივი პროცესია იმისთვის რომ მან შესაბამისი საგაცხადო ვალდებულება შეასრულოს. თუ ეს კომერციული ფართია, ამ შემთხვევაში კომერციული ფართთან მიმართებით 5%-იანი დაბლუს მექანიზმი არ არსებობს, ის იბეგრება 20%-იანით, რომ უცოდეთ, ამიტომ ის 20%-ია, იქაც იურ დეკლარაციას წარადგენენ და 20% დაიბეგრება. ხო, არსებობს გარკვეული ფიზიკური პირები, მაგალითად, როდესაც აქირავებენ აღნიშნულ ფარს, მაგალითად, საცხოვრებელი ფარს საცხოვრებლად იურიდიულ პირზე. მაგალითად საწარმოზე, შეფეს სააქციო საზოგადოებაზე, აიპზე პირობთ, ხო? მსგავს ოპერაციების დროს, როდესაც ხდება ამდაგვარი ტიპის იჯარა, ქირა, ხო, თვითონ აგენტის როლი ეკისრება კონკრეტულად იურიდიულ პირს, ანუ საწარმოს და ორგანიზაციას, ვინც პირობითად ქირავს ამ ფარს საცხოვრებლად, ხო? და თუ ფიზიკური პირი არ არის მეწარმეთ რეგისტრირებული, ამ შემთხვევაში აღნიშნულ ფიზიკური პირის გამქირავებლის, ხო, გამქირავების ვალდებულებას ასრულებს ის ორგანიზაცია, ანუ გადახდა სხაროსთან დაბეგრავს იმ შემოსავალს, ხო, პირობითად თუ ყოველთვე უხდის მას თანხას, პირობითად 1000 ლარი თუ არის პირობითია ეს ფრი, 1000 ლარის 5% დააკავებს გადახსხაროსთან თვითონ დამქირავებელი და ბუნებრივია მისი სახელი ბიუჯეტში წარადგენს დეკლარაციას. ანუ ეს რატო ახსნით? იმიტომ რომ თუ ამ ფიზიკურ პირებში გვყავს შენ ისეთ სხვა რომელიც პირობითად იურიდიულ პირზე აქვს გაქირავებული ამდაგვარი ფარტი, მას აღარა აქვს დეკლარაციის წარდგენის ვალდებულება ამისთვის მინდა რომ ხაზე გამესვა, იმიტომ რომ მისი შემოსავალი უკვე აგენტის როლით დაიბეგრა, დაასრულა და ამიტომ იქ დაბეგრილი თანხა მიიღო და დაასრულა მას საგასტო ვალდებულება, მას ამ ფიზიკურ პირთან ჩვენ არანაირი ესეთი საგასტო ვალდებულებაზე აღარ საუბრობთ, ხო? იმიტომ რომ უკვე შესრულებულია, მაგრამ ამიტომ ვიზე გაქირავ და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თუ ფიზიკური პირები არიან ბუნებრივია გამქირავებლები, მაშინ უნდა ვიცოდეთ, რომ საგასტო ვალდებულება ეკისრება გამქირავებელ ფიზიკურ პირს, ხო? ეს ორი მნიშვნელოვანი ნაწილია, რომელიც ერთმანეთთან უნდა გამიჯნოთ და საინტერესოა, რომ პირობითად მოვისმინოთ მე ამაზეც კითხვები ამ ნაწილში და მე იმის მიხედვით კიდე შეგვიძლია დავკონკრეტდეთ. ეს რაც მიდოდა იჯარასთან დაკავშირებით, მე იჯარებთან მესაუბრა. ეხლა რაც შეხება გადავიდეთ შემდეგი ნაწილი, იმიტომ რომ ინდიაში შესავლის დოზი საუბრობთ, საუბარი ონლაინ ვაჭრობაზე, ხო? ესეც ვიცით ახლა რომ ბოლო პერიოდში განსაკუთრებით 2020 წლიდან ამ პანდემიამ გამოიწვია ის, რომ დაიკეტა გარკვეული მაღაზიები, ნუ ვიცით ახლა ცნობილი თემებია ეს არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში ეს ამან ხელი შეუწყო ეგრეთ წოდებულ ონლაინ ვაჭრობის განვითარებას, ყველგან, მათ შორის საქართველოშიც. და ამასთან ამან გამოიწვია ასევე ფიზიკური პირებიც თვითდასაქმებულობაც პრაქტიკულად, იმიტომ რომ უკვე ნახეს რომ ონლაინი შეიძლება იყიდო საქონელი, გამოიწეროს საქონელი, მერე შეიქმნას გარკვეული ჯგუფები, ამ ჯგუფებში არეგისტრირებენ პირებს პირობითად და ამ ჯგუფების მეშვეობით არის იგივე Facebook-ის სოციალური ქსელის დახმარებით Facebook-ით ან სხვადასხვა საშუალებებით, My Market-ი იცით ახლა ხო, ქართული საიტი G-ზე, ანუ სხვადასხვა ესეთი პლატფორმები ონლაინ პლატფორმების გამოყენებით პირი ახორციელებს შემდეგ ამ საქონლის მიწოდებას ფიზიკურ პირებზე, ხო? კი, ნუ ისიც ვიცით მიზეზი, რომ გამოიწვია ამ პანდემიამ 2000-ზე არსებობს ჩვეულებრივი პროცესი იყო, მაგრამ ეხლა მოდი ვთქვათ ესეთ რაღაცა, რომ ამდაგვარი ტიპის ოპერაციაც ეს ჩვეულებრივი ეკონომიკური საქმიანობა ფიზიკური პირის ქმედებაში იკვეთება და ბუნებრივია მას აქ წარმოუშვება საგასტო ვალდებულება. ამიტომ გასაგებია, რომ ის თავისთავად დაასაქმა პირობითად, ხო, შეიძლება ონლაინ საქონელი, ონლაინ გაყიდა, მაგრამ ეს არანაირი განსხვავება არ არის ჩვეულებრივი მაღაზიისგან. მე რომ გქონდეს მატერიალური ფორმით მაღაზია გავხსნა, ვიყიდო, გავ
კიდე ზუსტად იგივე ვალდებულებებით გება აღნიშნული ფიზიკური პირის მიმართ და ეს რომ პირობითად მას ობიექტი არ აქვს რაც არის ხშირად ამას დასმული კითხვები რომ მას ესეთი ფორმით როგორ სახმაღაზია და მას არანდურად იგივეა უბრალოდ საქმის შეძენის და მიწოდების ფორმა არის განსხვავებული. ეხლა რაც შეეხება თვითონ ამ ონლაინ ვაჭრობებს და პირობითად ამ ფიზიკურ პირებზე კიდევ ამ ჩვენი სეგმენტი არის ის ფიზიკური პირები, რომლებიც არ არიან აღრიცხვაზე აყვანილი საგაცთო კანონით დადგენილი წესი, ხო? ამიტომ მათ უნდა კონდეთ ინფორმაცია სწორი იმასთან დაკავშირებით, რომ ამდაგვარი ქმედება ეკონომიკური საქმიანობა ეს ერთი, შემდეგ მეორე ის, რომ მას ჭირდება უკვე აღრიცხვა, ამდაგვარმა პირებმა უნდა გაიარო იმდენ ეს საჯარო რეგისტრაცია, ეს არის სამეწარმეო საქმიანობა, შესაბამისად ვალდებულნი არიან რომ დარეგისტრირდნენ იმდენ წარმეებად და ბუნებრივია მისი მათი შემოსავალი უნდა დაბეგრონ თავისი ფორმით, ახლა რომ იქ ახეს გვაქვს ალტერნატივები როგორი ფორმით შეიძლება დაიბეგრო, ხო? მოდი პირველი დავიწყოთ ძალიან მარტივი, აპრობირებული, ეს არის პირობითად მცირე ბიზნესის სტატუსი, ხო? იმიტომ რომ ამდაგვარ პირებზე ძალიან დაბალია განაკვეთი, ახლა თუნდაც რომ ნახონ იმ ნაწილშიც, ხო? მაგალითად დავიღოთ პირმა, რომ პირ რომელიც გაივლის იმ მეწარმე დარეგისტრირდება, შემდეგ ის უფლება მოსილია მოგმართოს შემოსავლების სამსახურს და გაიაროს რეგისტრაცია მცირე ბიზნესის სტატუსი და მიმართებაში ამ აიღოს სერტიფიკატი და იყოს მცირე ბიზნესზე გადავიდეს. ეხლა მცირე ბიზნესი რატო არის კარგი? კარგი არის იმით, რომ ძალიან მარტივია ადმინისტრების ნაწილი. იმ კუთხით საუბრობთ, რომ იქ ხარჯი არ გაინტერესებს. ანუ რაც ეხლა ფიზიკურ პირებს აქვთ, ის ხარჯი როგორ უნდა გააკეთონ, როგორ გამოფითონ, რა რაღაცა ვალდებულებებია დამატებით, აი ესეთი კომუნალური ხარჯები ექნება, ანუ ესენი ყველაფერი ჩახსნილია და ერთადერთი ძალიან მარტივად რჩება საკითხი. ბრუნვა რამდენადაც გაყიდის იმის 1% აქ თვეში გადასახდელი, ხო? ამიტომ პირობითად როდესაც განახორციელებს მაგალითად მაისის თვეში გაყიდა პირობითად 2000 ლარს, რაც საქონელი 2000 ლარის 1%-ია გადასახდელი, რომლის დეკლარება ხდება ძალიან მარტივი დეკლარაცია, კიდე ერთ ვამბობ, იქ უნდა შემოსავალი სადაც მიიღო იქნება სულ 2-3 ველი ექნება შესაძლებელი შინაარსობრივად და წარსადგენი დეკლარაცია. ეს არის სულ 2-3 საქმე, ანუ ძალიან მარტივი პროცესია, ბუნებრივი. აქ არ მომთ ხარ თუ ბუღალტერიას თუ რაღაც აღრიცხვას. რიცი შიშიც აქვს, იმიტომ რომ მოდი კიდევ ერთი არის, რომ ამას ბუღალტერი ჭირდება, ძალიან რთული ამს გაკეთება, ხო? ამიტომ ბუღალტერი დავიქირავო, იმას თალკე ფული გადაუხადო პირობითად. არ ვიცი, შემიგან მოსახეიდან რა თქმა უნდა, როცა არის ის საქმე და არ ქონია შეხება ამდაგვარ პროცესთან, შეიძლება ამდაგვარი ფიზიკური პირისთვის ეს იყოს რთული, მაგრამ მე როცა ნახავენ, ბუნებრივია იმაზე მარტივია ცხრათავით, ვიდრე ისინი ონლაინ გამოიწერონ, გაყიდონ, ანუ ამაზე ცხრათავით მარტივია ეს პროცესი, ანუ week ამდურეზე ვართ ონლაინ ხიდულობ საზოგადოებრივ ხიდით, ხო? ძალიან მარტივია ეს პროცესი მასთან მიმართებაშიც, ხო? ამიტომ თვითონ ეს პროცესი ჩვენ ჩავსვათ სამართლებრივ ჩარჩოში ბუნებრივია. თუ მცირე ბიზნესს აიღებენ, ანუ თვეში ერთხელ წარადგენენ დეკლარაცია, ERS-ზე უნდა დარეგისტრირდნენ და ბრუის 1% იხდიან, ხო? ამიტომ ეს უკვე მათი გადასაწყვეტია, აქ არსებობს წლიური ანგარიში თუ ეცდები პატარა ხარვეზი გვაქვს. იონა, თქვენი ხმა გაწყდა და თუ შეგვიძლია რომ იმ მომენტიდან გავაქცევთ, როდესაც ვსაუბრობდით ან დეკლარაციის წარდგენის სიმარტივეზე. შეიძლება, ხო, კარგით, ნუ ალბათ ევანდელი ამდენ გამომდინარე ინტერნეტის თუ ალბათ ის არის. კარგი, მოდი ანუ დეკლარაციის წარდგენაზე საუბრობდი შედარებით რთულ ვერსიაზე, ანუ სადაც წლიური ანგარიშგების ბა არის წარსადგენი, დეკლარაციული დეკლარაციაზეა საუბარი. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქ ხარჯები აღიარდება, ის 1% ჩვენ რა ვთქვით, იქ ხარჯებს არ ვაღიარებთ, ხო? ამას გავუსვხაზე და ძალიან მარტივად ბრუნვის 1%-ია და თანხაც მიზერული გამოდის შინაარსობრივად მისი. მაგრამ რაც შეეხება წლიური, რა ვთქვათ, მეორე ვერსია, წლიური დეკლარაციაც არსებობს ესეთი წარდგენა. წლიური დეკლარაციაში ბუნებრივია იქ მთელი შემოსავალი უნდა საქონ მე ვსაუბრობდი ეს რაღაცაზე რომ თუ საქონელი მანიყი და ასლა პირობითად და პირის 150 ლარად
150 ლარი დაიწერება ბუნებრივი შემოსავალში, ხარჯი უნდა აღიაროს, ამიტომ ხარჯის აღიარების ნაწილში პირჩება შესაბამისი დოკუმენტის, შეიძლება იყოს ინვოისი, შეიძლება იყოს სასაქმელო ზედნადები, არ ვიცი ხა, ხარჯის პირველად საკასო დოკუმენტი და ის ანუ უნდა შეაგროვოს ეს პირველი დოკუმენტები, რომელიც საფუძველზეა, მას შეუძლია ხარჯი აღიაროს. რაც ხშირად პრობლემატურია ფიზიკურ პირებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს დამატებით რაღაც რაღაც დეტალები არიციან, ამიტომ იმიტომ ვამბობ, რომ მცირე უკეთესი ვერსია, მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭება, რომ განხორციელდეს ამბეგვარ პირებთან მიმართებაში. თუმცა ეს ალტერნატივა დაბეგვრის ეს 20% არის, მაგრამ იქ ცოტა მეტი ცოდნა გვჭირდება, შემოსავალის უნდა დავთვალოთ, ხარჯების უნდა დავთვალოთ და ბუნებრივია მათ შორის სხვაობით მიღებული შემოსავალი დაიბეგრება 20%-ით. ეს იქნება წლიური დეკლარაცია, თუ ავიღებთ 2022 წელს, ამ შემთხვევაში წარედგინება ეს დეკლარაცია 23 წლის 1 აპრილამდე და ამავე ბადეში იქნება გადასახდელი ეს წლიური გადასახადი, ხო? ამიტომ აქ ესე ვთქვა, ალტერნატივა არსებობს ერთი წლიურის, ალტერნატივა არის მეორე მცირე ბიზნესის სტატუსის მინიჭების ნაწილშიც და ბუნებრივია მათ უნდა გააკეთონ არჩევანი, რომელი უფრო მათთვის მისაღებია, რომ ამით პრაქტიკულად მან თავისი საგასტო ვალდებულებებიც ესე ვთქვა სურათ შეასრულონ, მის მიმართ არავის არ ექნება ესე ვთქვა ფიქრები რაღაცა აი კაცოებზეები არ გატარდება ბუნებრივია და ნუ სამართლებრივ ჩარჩოში ჩავდება, ხო? და ბოლოს ერთნაირად დავამატებ და უკვე გადავიდეთ ხელფასის რეჟიმზე. შემოსავლებს სამსახურში ამ ეტაპზე მიმდინარეობს პროგრამა, ეს არის არარეგისტრირებული პირთა გამოვლენა, ხო? არარეგისტრირებული პირთა გამოვლენა ბუნებრივია არსებობს მეიჯერებთან მიმართებაში, ვისაუბრეთ ახლა ამ ეტაპზე პრიორიტეტული ნაწილია, რომელზეც ყურადღებას ვაქცევთ. ასევე ონლაინ ვაჭრობის ნაწილზეც მნიშვნელოვანია ეს ნაწილი, ხო? და გარკვეული ინდიკატორები არსებობს ამაზე შემუშავებული, რომლის ფარგლებშიც ვცდილობთ რომ დავაიდენტიფიცირებთ აღნიშნული პირები და მათთან ხდება კომუნიკაცია. ანუ შესაბამისი დეპარტამენტი მუშაობს შესაბამისი თავალებები წერებად და ხდება ამ პირებთან კომუნიკაცია პირველ ეტაპზე. ამიტომ ზუსტად ეს კომუნიკაცია თუნდაც ჩვენი დღევანდელი პლატფორმა კარგია, თორემ ის მას ქონდეს სწორი მონაცემი ინფორმაცია, რომ რა წაიღებს ჩვენგან, ხო? თორემ რაღაცა დღეს თუ ხვალ იმ შესაბამისი კონტროლის ხონძების ფარგლებში, ხო, მასთან შედგება კომუნიკაცია და მას დაუკავშირდებიან და ერთგან რო პირობითად თქვენ აქირავით ფარს, ან პირობითად ონლაინ ვაჭრობით ხართ დაკავებული, ხო? ამიტომ აქაც ჩვენი პირველი მცდელობა არის ის, რომ პირველი კომუნიკაცია როგორც კი შედგება ამდაგვარ გადამხდელთან, ფიზიკურ პირთან, მას გაუწევთ რეკომენდაცია და აუხსნათ რა არის, ხო, რასაც ახლა ჩვენ საუბრობთ. იგივე ჩვენი თანამშრომელი მას დაუკავშირდება და ეტყვიან, რომ ესეთი ფორმით არ შეიძლება, ან უნდა დარეგისტრირდეთ, ან ესეთი რეგულაცია უნდა არსებობდეს, ან ძირეზე, ანუ შესთავაზოს ალტერნატივების კონკრეტულად რა ამის პირობები არსებობს და პირდაპირ ესე ვთქვა, პირველივე კომუნიკაციაზე არ შემოიფარგლებით რაიმე ფორმის ჯარები. თუმცა არარეგისტრირებულ პირებზე მოქმედებს მუხლი 253-ე, რომელიც ითვალისწინებს 500 ლარიან ჯარიმას, მაგრამ ეს პირველი შეხვედრაზე ესე ვთქვა ფიზიკურ პირთან, რომელიც ჩვენთვის გადამხდელია, ხო, პოტენციური იდეაში არ არის იმ ჩარჩოში ჩასმული, ანუ არ ვიყენებთ ამ ჯარებს. ამიტომ ესეც კარგია პრევენციული ზომა, ეს მას ნიშნავს, რომ ჩვენი მთავარი მიზანი არ არის ჯარიმის შეფარდება, არამედ მიზანი იმისა, რომ კანონ შესაბამისობაში ჩარჩოში აღნიშნული გადამხდელი მას ქონდეს ორი ინფორმაცია და ამისთვის ჩვენ ვას მაძლევთ მაგალითად 10 სამუშაო დღეს, იმისაც რომ ჩამოყალიბდეს, უხსნით, ურეკავთ რა სიტუაცია, შემდეგ 10 სამუშაო დღე ეძლევა ამ ვადისთვის, ამ სამართალ სამოსაპოვებლად პირობითად თვითონ უნდა ჩამოყალიბდეს. თუ მას სურვილი აქვს, რომ თუნდაც გააქირავოს ფართი, გააგრძელოს პროცესი, ან ონლაინ ვაჭრობით გააგრძელოს მან შესაბამის საქმიანობა, ხო, მათ დღეში ვაძლევთ საშუალებას, რომ ან გააგრძელოს, თუ უნდა რომ გააგრძელოს, მაშინ უნდა გაიაროს შესაბამის რეგისტრაცია. თუ გაიგო შესაბამის რეგისტრაციას, ბუნებრივია იქ პროცესი სრულდება და ჩვენ ვიცით უკვე მას სწორი ინფორმაცია მივაწოდეთ, ისიც ვიცით უთხარით რა ვალდებულებები არსებობს და ბუნებრივია ესეც თან კარგია, რომ მათ ექნება დროული და სწორი ინფორმაცია. ეხლა რაც შეეხება მეორე ნაწილი, პირობითად თუ ჩვენ ვნახეთ, რომ 10 სამუშაო დღის შემდეგ პირმა მაინც გააგრძელა საქმიანობა, რომ აგრძელეს იგივე ფორმატით და არ გაიარა რეგისტრაცია, უკვე რა თქმა უნდა ამ პირის მიმართ გება შესაბამის სამადარღოის ოქმი და მიწერება შესაბამის ჯარიმები. ამიტომ ეს რატო ვისაუბრე ამ ნაწილზეც, ანუ ეს იმას არნიშნავს, რომ საგასტო ორგანო ამ ნაწილში ყურადღებას არ აქცევს ამ პირებს, რა თქმა უნდა გარკვეული დოზით, გარკვეული რაოდენობით ხდება გადამოწმება, კომუნიკაცია და ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ
სწორად გავაგებინოთ, ანუ რა ვალდებულები არის მათ მიმართ. ეს თვითგასაგებია, კი გასაგები არის, მაგრამ ნუ ამასაც უნდა მივაქცეთ ყურადღება. განსაკუთრებით აი მაგალითად ეს აქტუალური გახდა ესეთ პირები რო არიყან რეგისტრირებულები, მაგალითად COVID დახმარებებზე, რომელიც ჩვენს მერე იქნა განხორციელებული, რა თქმა უნდა საერთო მთავრობის დადგენილების წესით, ისე ადმინისტრება განახორციელა შემოსავლების სამსახურმა, ანუ მაგალითად იყო ესეთ შემთხვევა, რომ იქ ვინც მიკრობიზნესის სტატუსი ჰქონდა მინიჭებული, ალბათ ვინც მაგალითად ასწავლიდა რეპეტიტორი იყო პირობითად, ხო, რაღაცა ბიზნესი იყო დაკავებული და მათ არ ქონდათ შესაბამისი რეგისტრაცია გავლილი, ხო, მათზე არ გაიწა ეს დახმარებები, ამიტომ ძალიან ბევრმა იმის მერე ახლა განახორციელა ეს, რომ გაიარეს შესაბამისი რეგისტრაცია და დარეგისტრირდნენ, ხო, იმიტომ რომ ვინც იყო მეწარმე სუბიექტები და საქართველოს მასშტაბით, ნუ თავის დადგენილებით, ხო, ვისაც COVID-ის გამო შეეზღუდათ საქმიანობა, ხო, გაიწა სახელმწიფო დახმარებები აქ და ნუ ის ამიტომ ესეც გვარი წახალისება იყო ამ დაგვარი სეგმენტის, რომ აპირობითად გარკვეული დოზით ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე განხორციელებულიყო გარკვეული დოზის დახმარების განხორციელება ამპირებთან მიმართ, ხო? ამიტომ ეს რა თქმა უნდა ჩვენი გამოსახეიდან არ ცოდნა არ ნიშნავს იმას რაღაცები არა, ანუ რაღაცა არ ცოდნა ვიცით, ამიტომ ჩვენი კომუნიკაცია შემოსავლების სამსახურის ნიშნავს იმას, რომ მიბაძოთ მას სწორი და დროული ინფორმაცია, რომ თუ რა და როგორ უნდა განახორციელონ, რომ საომალოდ მათ რაიმე ტიპის ვალდებულებები არ დაეკისროთ საკაცო კონტროლის განხორციელების დროს. ხო? ანუ ეს მოდი ესე ვთქვათ ლილი ამ ეტაპზე რაც ეს ზოგადი შესავალი ჯერ დავასრულოთ, რაც ეხებოდა HR-ებთან, რაც ეხებოდა ონლაინ ვაჭრობასთან და ნუ ამ შემთხვევაში ალბათ უმჯობესია უკვე მოვერგოთ მსმენელს და თუ რაიმე კონკრეტული კითხვებია, კითხვის ფარგლებით გავაძლოთ ჩვენ შეკითხვებს. ძალიან დიდი მადლობა იონა, ნამდვილად საინტერესო საკითხს ვეხებით და ჩვენი გამოხმაურება რაც გვაქვს ლაივზე ამას ხატყობს კიდეც, რომ ნამდვილად საინტერესოა ჩვენი მომხმარებლისთვის და მსმენელისთვის ის ინფორმაცია, რასაც ვაწვით. რაც შეეხება შეკითხვებს, შეკითხვები შემოდის, უმეტესი ნაწილი პირველი შემოვიდა, რაზეც საუბრობთ იჯარაზე და მოდით დავიწყოთ, გავაჟღერებ პირდაპირ წავიკითხავ კითხვებს, რომელიც შემოდის და დაუბრუნოთ მომხმარებელს პასუხი. პირველი შეკითხვა გვაქვს მაიასგან. მაიას შეკითხვა ასეთია: როცა დავრეგისტრირდი საცხოვრებელი ფათის გაქირავების ამ სპეციალურ რეესტრში, ავტვირთე ქირავნობის მოქმედი ხელშეკრულება. თუ ის მოქირავნე მიდის და მოდის ახალი, რა მეცვლილება არის თუ არა საჭირო? ახალი ხელშეკრულება უნდა ავტვირთოთ ან რა მეცვლილების შესახებ უნდა განვაცხადოთო? ო მოდი უბრალოდ ის სასურველია ცვლილება განხორციელდეს, რა თქმა უნდა, თუ მოიჯარეს, რა თქმა უნდა, შეიცვალა, მაგრამ უბრალოდ ეს არის მთავარი თემა, ის ის უკვე საშიღავათო რეში ის და ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ის აქირავს ფარს და შესაბამისად მის შემოსავალს ნაცვლად ცისა, როცა წარმოადგენს შესაბამის დეკლარაციას, ვიცით რომ 5% უნდა დაებეგოთ. უბრალოდ აქ არის ეს შემდეგ პროგრამული კონტროლები ჩადებული, სადაც ჩვენ უყურებთ რომ როგორი შემოსავალი აქვს, ხო? რამდენი გადახდები ყავს ახლა, იქ რა თქმა უნდა ხელით შესწავლა არ ხდება, ეს პროგრამა ასწავლოს ზირითად შესაბამის რისკ ინდიკატორებიდან გამომდინარე. ამიტომ მან უკვე გამოხატა ნება იმისა, რომ გაქირავებული აქვს ფიზიკურ პირებზე ეს ფარდი და მისგან ველით ჩვენ მოლოდის, რომ ის ჩააბარებს ზირ დეკლარაციას და პუნქტში მოხდება შესაბამის დაბეგრა. რა თქმა უნდა, ეს ახლა არსად არ წერია, რომ ბიჭო რა ყოველწულება უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ ის არის თავდაპირველად, რომ უკვე საშიღავათო რეესში მოხდეს. და ამიტომ ერთი პირი თუ წავიდა და მეორე მოვიდა, პირობითად სასურველია შეიცვალოს, ეს არ არის ახლა არსად გაწ სავალდებულობა, მაგრამ სწორი ინფორმაცია იქნება და ნუ კარგი იქნება რომ განახორციელოს ცვლილება. თუმცა ჩვენ უკვე გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ ის უკვე ზის ამ შეღავათ რეში და ბუნებრივია მასზე გავრცელება 5%-იანი დაბეგვრის ნორმა, ესე რომ ვთქვათ, და შეიძლება თავისუფლად გამოიღოს. ძალიან დიდი მადლობა. აქ გვაქვს კიდევ ერთი შეკითხვა ხელშეკრულებაზე, ამასაც გავაჟღერებთ. ერთწლიანი ხელშეკრულების საჯარო რეესტრში რეგისტრაციის ვალდებულებაზე რამეს ხომ არ გვეტყოდით, თუ ეს საგადასახადო ვალდებულებებთან არაა კავშირში? ხო, ნუ საგაცნო ვალდებულებით ამ ეტაპზე ნამდვილად არის კავშირში, ადრე იყო, შეიცვალა იმ ნორმა. იქ არის უკვე მეწარმეთა შესახებ საქართველოს კანონის ნაწილიდან და ასევე საჯარო რეესტრის ნაწილში, იქ აქვს ესეთი შეანაწერები, რომ პირობითად თუ ეს გაქირავება ხდება, უკვე იჯარის უფლება უნდა დაარეგისტრირონ საჯარო რეესტრში. ჯო რეგისტრაცია აქ საგაცნო ორგანო არ შეშ არის, მაგრამ იქაც და თუ იყით მაგალითად თუ ფიზიკურ პირზე აქირავს ფარს, ეხა ესეთ ჩანაწერი მახსოვს, მაგრამ თუ ფიზიკური პირი აქირავს, ხო, ფარს ერთი წლის განმავლობაში, ეს ვალდებულება არ არის, ანუ გამონაკლისია.
o anu ertic le tu cel ca sara gemat teba kakire vis piroba, mașin, mas ara aux valde buleba rom, agnișnuli, jare supleba, da a registrul, sa jau registrul. O, es absolut urat aris, regulația, sa cu trebuie supleba ruda va registrul, rom, eure, mei jare, mas da mui jare, sa-ți condes, uplebi, da suli, tavis ca și cum par anu amnați știința. Și unica nu s-a hainurat sa lasu valde buleba gaz, ai un aris, și unica cu trebuie Tavoval de bulut, matraime, scams pirobas. Tum sa gidei tu obrat sme maxos, magata, naris se șanse, rot, tu fizic, da, ca kireba, e ticin scamul, baš tu arahe mateva celza. Sa gidei, hom, araris saval de bulu, avniș tu nicaris, mis registrația sa jo reș. Ves mi se hrănesc, kitu ai mito, ai sa se, gun, maxos, pasieni mu sa pureba, sa jo reș, am to, sa va rodu tratu, am dava registrul, am kitu obie cantur, am se ham, pa irobe, spargleși, ce uzet, van, am și într-o șeie mofteba, gata să-l usăm dacă ai văzut. Tu ești fizicul ripirit, am pus nebelia, da, mețarmetar are registrele bule, este mișelovanie, tu mețarmetar registrele bule, mașina, dacă ai văzut al de bule, va arau, sunt compania smeră rom, izaris, am pus nebelia, tant am pus compania de educat, hom, camova este tragața rom, organizația, compania sa țarmo, al de bule, gata să-l usăm dacă ai văzut. Sau ali, ho, acat cine gîve să gîtri, acut procent ziară sau bar, e mai târziu este, tu es arare sătșorobeli, sătșorobeli de când ne ba, ho, da comerțiulia, îi 80% îi begreba, când ați scăros, 80% tu să îi begreba, am de apus nebun, super mas fawal de bule bule, ma arare. Dar pentru că tu ești lili ești tava mate, bravo tu. Ați uitat aici de partul mașinii, tu bătăs mulți câteva magram. Ce în echavine ai dăm fizicul pira vise nătilizat sau rot esar. Tumța tu ești avut cu ce în spaval de bule bii. Dăm fuz nebel să da fizicul pe șoare sare și trom. I care is moge bise gada să haci cu cerii. Otum să mătrăm de buchle și să vam să dați cu abs rom. I care is rom magalitad compania rom. Dăm fuz nebel fizic. Zogat, fizicul pierizna, partenerul izgan, roi kiravim sunt parts, ho, zogat, icerea, sa cum spui, da, am sapurul izgaceva, ho, ima ze dzuirat kiravos, dire, pirobita, da, hirs, mai este regulație, mogem zgada sa hadi, an, ho, i care sunt roa, aranis dobriva, dividend izgata, an, chaleb și tvat, vitom, om sapurul, da, dividend ci arga iba, an, ho, izdat kme bia, roi, orat na gaget, nu este tot așa format, i-am și tvat și magra, tu ce am zis, au luat, fizicul pierizna, mi-a rămas și masa alze, e garis rom, izgada sa usan, da, i begreva, 80% ani gana cu atit, bune vreuia de amaze, tam pus nebel savara, să raime declarație tatgeni, dar tu isi indi mețar mea registrele, bun, mașini isi are sfatului, sigur declarația, țara din Dumnezeu, dar vreau să-ți operația, zis bolos. Dalian Didi Matlova, gavaș fără, idra pe șem, dacă șekit vas, sa-ți hore beli binis ca chira o vizas, mi le buli practica, arum, agete, bișu, am un levit, ate buli, fel și cu levit, ani, avem cargo, un ațel, s-a magalitat, e titus, chiris, hide bulevas. Declarații se legate să hadis, gata, hdisa, se stă, ha, unda, cam o aclot, tu ești mai înțuin și mu s-a lătit, le pada mase, mai înțuin, gata, sa hadis. Asta e șem de chichit. Tu ce navighet ori piroba da bebri ko erti vom cile biznesi statusi da meorie ce bebri cile angarishiba shedarebit upro kargat sacarmobeli. Vode ese vtka tu es fizikuri piri kamkiravebeli aris pirobitat am cile ijaris natsilze vtka kho lili kho. Ijaris natsiltan dakavshirebit mashin avirot eseti Corect, fizicul ripiri, vismiva kirave, ta ca sa interesua. Tu e dam fizicul ma birma, fizicul smia kirave, sparti, ishut procentiani, begreba harji sau ughiare. Anu gamo disrom, izbrunva pirovita ta druga kirava, tu ești pirovitia, urot ma. Ho, anu misi hut procent na da ibegu da begros atasi atasi, anu jam 60. Formatia ta este licere și tu, sunt licele ego, dar mi se cuti procente, e că ne bagă de sahtel, licele ta drudam tarnive și de ghi, licele se ghi pirul aprilam de.
anu es 5% pida bucuitare, sa es harjebi sa ughiare, bat, rat mastana es ușor, dacă aș lua gulim, harts, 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 comunaluri, macioris, eset harjia, samartive, dimitro, maclerma, piromita, tipova, es ce sabam, si muijare, clienti, mobihuana, da, mașa, rat sa zgau smuhti, Am dat o mare clamă, am avut 30% și este normal, arab, etc. Am dat o mai mare 30% ai begrebam, tlianat, mufatim, paro, este hadjef, am avut o arahia, arahia. Magram, tu ești ciur declarația sur, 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 ciur Magram, eu văd că trazise se înșeta pe bine. Tu ești în operația Mokta, da, ești în declarație cu stros, nu ne privi ce o lumbru e harge, mi-a tot visat că mi-a rămas în dacă și rebuli harge, și au zile harge tagiero, sa se vede tu ești în sensul aldebule, pe smagai, că cam crea bine rog comunalul harge da paraus, nu ne privi, mi-a tot visat că mi-a rămas în acelic, tot ești în harge ce au zile agiero, magram. E sunt aici, sunt cu ora țară, nu e bine, este marto, zebiri sit cu el, te așeta cum e bine, acara sa cmarisi, am tot șirat, are sam segment și roia, ce în zebiri a cert update, zebiri calmar te bat. Isaris, ki, magram, pret, sagasu calendulul va fi o laperiță, va fi revelat de documente, da, maciuri, schelce, colegi, va fi revelat de sagasu documente, sa dați un daihos, harebi de pizzerie, puli, sahel guari, da, saheleba, odi, pirovita de operații și nearest, da, urmăm harebi, un daihos, hermoțeri. Aset tipis documente, tu ga ce te va masi, spune privet, liuri declarații, țară, listnați și arhie de baharge. Tut procentia și ar. Și ar. Ძალიან დიდი მადლობა. Შემდეგი შეკითხვა უნდა გავაშლა, რომ უბრალოდ არ ვიცი, რამდენად ზუსტად ეკმეანება ჩვენს დღევანდელ შეფეთვის თემატიკას, უბრალოდ წავკითხავ და თუ გვექნება საშუალება გავცეთ ჩვენს მსმენელს პასუხი. Მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ, გვაქვს იმპოსტის საწარმოში და შეტყობინება მიიღეთ 2021 წლის 1 იმისამდე და გაიარონ რეგისტრაცია ელექტრონულ რეგისტრაციაში ვისთ მეფა გოუჩიზე, ხოლო 2022 წლის 1 ივლისიდან შემოსავლების სამსახურს წარუდგინონ შესაბამის სქემაში მონაწილეობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. Როგორ დავრეგისტრირდეო, კითხულობს ჩვენი მსმენელი. Იმპორტზე რა გავაკეთეთო, რომ გამეორე? Ანუ კი, მოკლედ გვაქვს იმპორტიო საწარმოში და შეტყობინება მივიღეთო, რომ უნდა დავრეგისტრირდეთ waste.mefa.gov.gz-ზე და ივლისიდან უკვე შემოსავლების სამსახურს წარუდგინოთ შესაბამის სქემაში მონაწილეობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია. Abbreviaturit, ეს რომელსაც სავარაუდოდ მე ვერ გამარტავ და პირდაპირ წაგიკითხავთ, რეგისტრაცია MGV ელექტრონულ რეესტრში. Არ მაქვს ინფორმაცია ამ შემთხვევაში, კონკრეტულად რა რეგისტრაციაზე საუბარი, ანუ კონკრეტული სპეციფიკური საქონელი აქვს, რამე რა ნაწილზეც შემოდის ეს? Ხო, აი, არ გვაქვს ამისი კონკრეტული და მე ამ ეტაპზე არ მაქვს ინფორმაცია და სამსხვერპლი გავსვი პასუხს რა რეგისტრაციაზე არ თუ საბაჟო დეპარტამენტმა დანიკა რამე ახლა ეტაპისთვის მართლა არ ვიცი ხო უცხო რასაც მკითხავს ხავს ამიტომ როგორ შევიყვანო შეცდომაში ან თავშევიკავე არ მაქვს ინფორმაცია საინტერესო რა რეგისტრაციაზე საუბარი იმიტომ რომ არ ამ ეტაპზე არ მაგრამ იყო რაღაცა საბაჟო ვალდებული და არ მაქვს კარგი, მაშინ გადავალ შემდეგ შეკითხვაზე. Შემდეგი შეკითხვა ასეთია, რამდენი პროცენტია გადასახდელი და მაინტერესებს ეს კერძო გადასახდელი გაიგივებულია თუ არა საჯარო სამსახურში მომუშავე გადამხდელებთან. Მეტი კონკრეტიკა კითხვაში არ აქვს. საჯარო გავიგოთ. ლილი ისმის ჩემ იცით პატარა ხარვაზი გქონდა და თავიდან რომ მკითხოთ, იმიტომ რომ ჩემი შეკითხვის შემდეგ თქვენი ხმა არ შემოდიოდა. Და დღეს ტექნიკოზია კმაოდ ამ ეს ინტერესია. Კარგი, და თავიდან რომ დამისვა კითხვა რომ გადიკარგავია. კითხვა ასე ჟღერს, რომელიც ჩვენმა მომხმარებელმა მირანდამ დაგვიწერა, რამდენი პროცენტია გადასახდელი. ეს მაინტერესებს, ეს კერძო გადასახდელი გაიგივებულია თუ არა საჯარო სამსახურში მომუშავე გადამხდელებთან. Modit, ხოვოთ მირანდას, რომ უფრო კონკრეტულად დავთვალოთ. Ანუ თუ ესე უკვე კი, ჩვენ მე მარტო თუ სწორად თუ რამე არასწორია, ბარემ ხოჯობია დაგვიზუსტოთ, ხო? იმიტომ რომ მოდი ესე თქვა, გაიგივება თუ ამ ეს ხორბული სხოს რო პირობიტად პირი საჯარო სამსახურში მუშაობს და ფართია გაქირავებული, ალბათ თუ ამ ნაწილზეა ხორბარი. Მოდი ესე თქვა, რომ უკვე თუ ეს არის. Ბარემ თქვა და თუ რამე არასწორად გავიგეთ, მაშინ დაგვიზუსტოთ, ხო?
პირველ ეტაპზე ის პირი რომელიც საჯარო სამსახურში მუშაობს თუ კერძო სამსახურში გამქირავებელი ხო ის ჩვეულებრივად არის დაქირავებითი სამუშაოს ასრულებს დაქირავება და ბუნებრივია მისი ხელფასი დაიბეგრება გადაწყაროს და სადაც აგენტის როლს ასრულებს მისი დამქირავებელი საჯარო სამსახური იქნება თუ კერძო ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ მას პარალელურად კანონმდებლობით არ აქვს შეზღუდვა რომ ფიზიკურმა პირმა ფართი გააქირავოს მაგრამ ეს არ არის ხელშეკრულება გარემოება კონკრეტულად იმიტომ რომ ეკონომიკური საქმეა მართალია, მაგრამ პირი ახორციელებს საკუთარი ფართის გაქირავებას და გაქირავების შედეგად მას წარმოიქმნება რაღაც დეკლარების ვალდებულება და უნდა გადაიხადოს, ანუ დარეგისტრირდება ფიზიკურ პირად. მას მეწარმეთ რეგისტრაციის ვალდებულება არ აქვს. ამიტომ ფიზიკურ პირად გაივლის რეგისტრაციას და მიღებულ თანხას დაბეგრავს ჩვეულებრივად სხვა როგორც ფიზიკური პირი ისე. ხო? ამიტომ არის ხოლმე გარკვეულ სამსახურებში საჯარო ალბათ ეგ თემაა, რომ საჯარო სამსახურებში არის შეზღუდვა ეკონომიკური სტანდარტში ხო რომ მას მაგალითად ეხლა კერძო სექტორში მუშაობდე ან რაღაცა საქმეს ახორციელებ ხო განსხვავებული. ამიტომ პირობითად თუ ზოგადად თუ რაიმე შეზღუდვა არსებობს, ანუ თავის ვედებულებით უნდა იყოს თანახავი პირველ ეტაპზე, ანუ იმ საჯარო დაწესებულება სხვა რა აქვს ჩარჩო შექმნილი, რომ თავისმა დაქირავებულმა სხვაგან არ უნდა განახორციელოს რაიმე ტიპის ეკონომიკური საქმიანობა და არა ანუ იმდმე წარმეთ რო არ უნდა იყოს, ხო? ეს ამიტომ ჩვენ ვინაიდან ახლა იჯარაზე საუბრობთ მაგალითად ფართის გაქირავებაზე, ამის შემოზღუდვები ძირითადად არ არის, იმიტომ რომ მეწარმეთ რეგისტრაციის ვალდებულება არ აქვს მას და ფიზიკურ პირად იქნება და ჩვეულებრივად დაიბეგრება. მაგრამ ახლა ონლაინ ვაჭრობისას რომ იყოს პარალელურად დაკავებული მაშინ ეს უკვე სამეწარმეო საქმიანობა და ეს უკვე ხალხსახად ვერ განახორციელებს, იმიტომ რომ ზღუდავს მას შესაბამისი დებულებებით და ამიტომ თუმცა გარკვეულ მაგალითად თუ ეს არის საჯარო სამართლი, საჯარო დაწესებულება სხვა ფარგლებსაა ეხა და ამიტომ შეიძლება ეს იყოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი ან სამინისტრო პირობითად ხო ან პირობითად შეიძლება იყოს მუნიციპალიტეტი არ უცხო დასაქმებული, ყველა საკ განსხვავებული პირობა. მაგალითად საჯარო სამართლის იურიდიული პირებში არის ეს ძირითადად რო ხდება შეთანხმება საქმის უფროსთან ან იმის ხელმძღვანელთან და ამის საფუძველზე შესაძლებელია განახორციელონ ესა თუ ის, მაგრამ ვაჭრობა ყველგან ნება ალბათ დაჭრებული, იმიტომ რომ უკვე გამოდის რომ შეახორციელებს და სამეწარმეო საქმე. იჯარაზე ეგ შემოგვა არ არის, რომ იჯარა ეს არის დამატებით წყარო შემოსავლის და არ არის ესე ვთქვათ სამეწარმეო ნაწილში პირდაპირ გარბარდება და აქტინა უნდა. თუმცა ეს კითხვა ალბათ სავარაუდოდ ეს იყო, მაგრამ სასურველია თუ ეს პირი სადაც მუშაობს, იქ ამოიღონ შიდა დებულებით რაიმე, ან შიდა განაწესი ექნება შესაბამის ორგანიზაციას, რომ იქ ყველა ვარიანტი დაწერილი რომ ფიზიკურის რა უფლება აქვს და ანუ უფლება ან ვალდებულებები აქვს ამ დამატებით თავთან დაკავშირებით და ალბათ იქ უნდა მოძიონ. თუმცა საგასტრო კანონმდებლობა ამას არ განსაზღვრავს. ჩვენთვის თავარია რომ ის გადაიხადოს გასა. ძალიან დიდი მადლობა, დიდი ალბათობით ჩვენ უპასუხეთ კიდეც კითხვას, იმიტომ რომ მირადა მოგწერა რომ დიახო დაბეგრას გულისხმობ ხო და დიდი ალბათობით ჩვენ სრულად უპასუხეთ ამ კითხვას. დიდი მადლობა. შემდეგ კითხვასაც გავაშყარებ. თუ დამფუძნებელი ქირის თანხას არ აიღებს, მაშინ რა ხდება? თუ დამფუძნებელი ქირის თანხას არ აიღებს, აქ არის უკვე წარმოიქმნეს თარგებელი პირობითად ფიზიკურმა პირმა მიიღო, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ალბათ ისევ ის კითხვა პირველი ნაწილის, რომ ფართი არის გაქირავებული და ამ ნაწილში ო მან შესაბამისად გააქირავა ფართი, ოღონდ სარგებლობაში აქვს და შემოსავალს არ იღებს ფიზიკური პირი. დავაზუსტებ, ჩვენი მსმენელი ვინც ამ კომენტარს წერს, განსხვავებული, ანუ ის პირველი კითხვა მას არ ებმის ასე ვთქვათ ავტორის კუთხით რომ განვიხილოთ, თუმცა სავარაუდოდ ამ კითხვაზე საპასუხოდ დამატებითი შეკითხვა დაგვისვა და შეგვიძლია მაგ კუთხითაც უპასუხოთ. კარგი, იმიტომ რომ აქ ცოტა ორი პირობაა, ეს ხარავს როგორც არა მარტო იუნე თქვენი ხმა ისე დაგვეკარგა, უბრალოდ სანამ გამოსწორდება ხარვე ზე მე შევახსენე არა მარტო და ფიზიკური ზეა საუბარი, არამედ ასე იურიდიული შემოსავალი, ხო? ისმის ახლა? კი, ახლა ისმის და უბრალოდ შევახსენებ მაყურებელს, რომ გააშხერეთ კითხვები და აუცილებლად გაგცემთ ჩვენ ლაივის განმავლობაში პასუხს და რადგან იონა დაგუბრუს და მე გადმოგცემთ ისე სიტყვას. თქვენი პასუხი აღარ ის ეს ეთქობა, ეს ძალიან ისე ძლიერი კარგია და ამიტომ ალბათ ტექნიკური პრობლემა ამის გამო გვაქვს, არ ვიცი. კარგი, მე ისე თქვა მინდოდა წეხა მილელი და ეს მოკლედ შევიდა ჩაყუროთ, რაც შეეხება თუ ესეთ თუ აქ ამ შემთხვევაში
მოგების წინ გადაგვდელთან გაინტერესოს ეგ საკითხები. ხო, ალბათ ჯობია ცალკე თულამე შეხვდრა გვექნება საწარმოთა მიმართებაში უფრო ის ნაწილი შეგვიძლია ჩავშალოთ, ხო? თორე ფიზიკურმა პირმა ეხა რომელსაც პირობით ამ შემოსავალი არ მიუღია, ბუნებრივია რეალურად აქ არ წარმოიშვება დასაბეგრი ოპერაციის არაფერი მილია და ამიტომ ну этот этот есть арисо катехцхаростан ара, მაგრამ ну მაგალითად შეიძლება იყოს варіанти, რომ ფიზიკურ მაპირეა, მეწარმეა, გააქირავა ფარდი, შემოსავლების კუთხით ერთობლივ შემოსავალში მაინც არ მეკნება სარგებელი, იმიტომ რომ შეიძლება პირდაპირ ფისკალურად არ მიიღოს, მაგრამ იღოს შემოსავალი. მაგრამ აქ არის ესეთი, აი ცოტა ციგნე შოშა ვიდეთ, აღრიცხვის წესები, ხო, ამიტომ კუთხით მივდივართ, მაგრამ ყოველს უნდა გავუმდიდრე. შეიძლება ეს იყოს ფიზიკური კაცას ყოველთვის გვწერია რომ ფიზიკურმა პირმა შეიძლება შემოსავლები და ხარჯები აწარმოოს საკასო მეთოდით, ანუ არსებობს ორი მეთოდი აქ სწორში საკასო დარიცხვის მეთოდი. ფიზიკურ პირთან გვაქვს საკასო მეთოდი. საკასო მეთოდი ნიშნავს იმას, რომ როდესაც პირი მიიღებს შემოსავალს, იმ შემის ანგარიშო პერიოდში ხდება ეს დასაბეგრი ოპერაცია, ხო? ანუ როცა მან მიიღო შემოსავალი ფულია გონებრივია. ამიტომ პირმა რომელმაც გააქირავა ფარდი და ნახა არ მიიღა, ხო, რაღაც როდემდე უნდა იყოს, ანუ ეს ამ პირობითად რომ კომპანიას გამოდის რომ ფიზიკური პირის მიმართ აქ ვალ და აგროვებს ამ ვალს, ანუ ეს ვალი როდი ჩაიხურება, ხო? ამიტომ აქ არის მოდი ესე ვთქვათ უსასყიდლოდ ხوار მიაქირავა მაშინ ფარტი. ამიტომ ალბათ ხელშეკრულებაც გადასახედი იქნება დაპირობა, რა ნაწილში არიან და შესაბამისად კიდევ ამბობ თუ ეჯერჯერობით ანუ იჯარის ხელშეკრულება ამ პირობითად 1000 ლარი გააფორმეს, 1000 ლარი ეს იჯარა და ჯერჯერობით არ უხდის, ხო, მაგრამ როდემდე უნდა გადაუხადოს ალბათ სადღაც უნდა გადაუხადოს. ამიტომ ამბობ რომ ფიზიკურ პირთან მიმართებაში მოქმედებს საკასო მეთოდი, რაც იმას ნიშნავს, რომ როცა მან ის პირებს პლუს იმ სანგარიშ პერიოდში დაიკვირდება დაბეგვრას და თუ ეს საერთოდ ფულის ხსნება არ უნდათ, მაშინ ალბათ ჯობია სხვა ტიპის შეშიმება შეგვიძლია და ალბათ კიდევაც სწორად იქნება დასაბამი. დიდი მადლობა. შემდეგს გავაშყრებ ისევ იჯარას, რაც ეხება კომუნალურები ახსენებ, რომ არ უნდა გამოვაკლოთ. როცა დამქირავებელი თვითონ იხდის კომუნალურებს, პირდაპირ იცხავს პროვაიდერთან და არ უიცხავს გამქირავებელს. ეს გამქირავებელმა ქირის თანხას უნდა მიუმატოს როგორც შემოსავალი? შემდეგი შეკითხვა უკვე გვაქვს. უბრალოდ აი ლილი ეს დავა ეს დავა ეს პირობა უნდა გქონდეთ, აი თუ მარე ვთქვა თუ ეს ხელშეკრულება არსებობს გავსი, ხო? იქვე უმჯო თუ ეს ხელშეკრულება ანუ ამ შემთხვევაში ფიზიკურ პირზე რო გავაქირავე ხელშეკრულება თუ აქვს კარგია, თუ არ აქვს, ესეც შესაძლებელია, მაგრამ აი ეს პირობა რომ ეხა მე მივედი ვიქირავე ფარტი და მე მოვნებიან რომ პირობითად на 500 лари უნდა გადავიხადო თვეში და კომუნალები შენი განსახდელია. რა თქმა უნდა, გამქირავებელი არ შეში არის. ამიტომ თუ სამე დაფიქსირებული იქნება ეგ პირობა, რომ მხოლოდ შემიხდიმე თანხას და სხვა დანჩენი, ჩემი ნაწილი არ არის და შენი ხარჯები არის, უნებრივია ჩემი თანხა აქ ნაპირი არ არის და თუ პირობითად აი იმენა ხოლო იმ სეგმენტს, ვისაც უნდა რომ ეს ხარჯები არის კომუნალური ხარჯი გამქირავებელს, ხო, მაშინ ესეც უნდა ქონდეს ხელშეკრულება ჩადებული, რომ მე ვანაზღაურებ ამ იმას, თანხა არის ამდენი და კომუნალურ გადასახადსაც მე გადავიხდი. ახლა შორ შემთხვევაში თუ მსგავსი ოპერაცია მოხდა, ესეც უნდა იყოს სადღაც დაფიქსირებული, რომ ხარჯის აღიარება უნდა რომ სწორად აღიაროს ეს. მე მაგას გულისხმობდი, რომ პირველი დოკუმენტების ამდენგორ პირებთა ხო უნდა ვაწარმოოთ, ესე უნდა ჩაიწეროს, სადაც აი ზეპირის სიტყვებით შეთანხმებები გარგვიდა, სადაც ხარჯის აღიარებებზეა საუბარი. ვერ ვაღიარებ ამ როგორ ხარჯებს. მიუხედავად იმისა, შეიძლება ფაქტურად მარტივად. ამიტომ ჯობია რომ ეს ყველგან დოკუმენტებს გაწერილი მსგავს შემთხვევები, რომ მე წლიურ დეკლარაცია თუნია წარმოადგენდო და მოგება ზარალიდან გამომდინარე გადავიხად 20%. ხოლო 5%-ია შეგვიწერთ რაღიერები. დიდი მადლობა. შემდეგ შეკითხვა შემოვიდა ონლაინ მომსახურებაზე და გვეკითხებიან რომ გითხრათ როგორ იბეგრება ონლაინ მომსახურება. ონლაინ მომსახურება ცოტა ფართობზეა კიდე რა ტიპის მომსახურებაა, ხო, ამიტომ ონლაინ მომსახურებაში რა შეგავს ინტერესოა, მაგრამ ოშქოში აქნა გამომდინარე ჩვეულებრივი პირობაა, აქაც შესაძლებელია მცირე ბიზნესის სტატუსის მოპოვება, თუ ფიზიკური პირია, გააჩნია რა ტიპის მომსახურებაა, იმიტომ რომ გარკვეული ტიპის მომსახურებებზე ახლა ხო, ამიტომ კონკრეტულად რა თემაა, მაგრამ შესაძლებელი აბსოლუტურად მცირე ბიზნეს სტატუსის მოპოვება და როცა დარეგისტრირდებიან მეწარმე და შენ მცირე ბიზნეს სტატუსს მოიპოვებენ, ხო, იქ დაიბეგრებიან ბრუმის 1%. ანუ რასაც მე რა იმ თვეში რა ტიპის მომსახურებაც არის, ხარ იგი კონკრეტულად სამსახურება, მაგრამ რა მომსახურებასაც გასწევს, მომსახურების 1% ექნება დასაბამი. დიდი მადლობა. შემდეგ ისევ ქირას ახება კითხვა ასეთია: ქირით მქონდა აღებული 2018 წელს რამდენიმე ობიექტი ხელშეკრულების საფუძველზე, დიდი ქირას, მაგრამ 5% მე არ მიჩანდა. ანუ ამას
Ho, corect, ești aris echla, mem conda a rebuli, ok, e tu, perechi. I mem conda a rebuli, da, da, chiar. Anu, ichire, o da, ga, chiar. Surat, ga, vike. Ești, mem conda a rebuli, ori atas, tramet, cels, randeni, me obiecti, helșe, grule, bis, sapuzul, zel, vihti, di, chiras, magram, cuti, procent, i, arii, mi, cenas. Ești, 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 A, ca să gândim. Ure, pirikit, anu, ambat gadert, scaros, anakaviv, da, savara, o dot, espiri, tu espi ziguri, pirizgan, konda, rebuli, parti, sat horobeli parti, sat horobelat, ure, gargarat, anu, fiziguri, pirizgan, șele, avigo parti, sat horobeli, este, da, fiziguri, pirizgan, avigo comerciul parti. O de echat, quad, raparzie sau bani. Pirmali varianti, ce tu uite, sunt reacția la tu fizicuri pirizgan, vikirave, sat horrible parts, sat horrible am sat tu izgam kirave, belma fizicuri, ma pirma unda mi mato, sagas to organos, da, ceaite lo sažirava tu reči, no, ukoje mi si, da bi gura kam forcele scuti. Da mi sat tu izman, a sve cnoba unda aios, kam kirave, belma, da dam kirave, belma, unda mi utanos, la mi supe sažirava tu reči, da nacva tu cisa, da bi gura scuti procenti, ani ganebe. Cu acest situația, eu am adus rom, am armiu ce trebuie, te informația, e cel așa, vida, orientat cu tmeit silitan. Și să vă mulțumesc, tramet să zic eu, ne. Cu amitul mare, o informație, albat, mi-a dat de buli, e să vă duc at tam kirebel, tam da, amitul mi-a spiegat 20%, avara ulu. Magram, tu ești cu pisicuri pirizgan na kirebel, partii, o testi cu comerțiului partii, mașini sunt 20% din ea, mazi au să-l deba, am reșit și eu, am să-l deba. Anu mei ha chavșale ori variante mi toro, sota bunduvani sare sare ai jara da ra ra zia sau bari ani to mungoni ori vese da vese pasuri da albat thura meta mazuste beli ucesh da mata. Iți mi va trebui să tu alstă tu kishe mo da mata bica mazeki tu alți lebat kide un gawash care. Acu comentari kishe mo vita na ce ni svenetz canal nu mat cu itha shek itha rote sats da putze beli ara ite da kira sta da cu isustaru musa scrito mi kira we pa ota tu alstă bia mazeki sau cu sulu copilă tu pa super. Shem de kithas gawash care pasat si shek itha box sunt vart mcire mezarme da kira we buli box party ijaris kade sa haci shedis comunaluri kade sa hadebe. Cire businessi jurnal shes sunda da fixi. Cire jurnal și cire business jurnal și că este teria, este arisam cire business, a că jurnalist armă obis valdebule, bada iki cereva, cire tad raharjubi, kația, mai care sunt marage bise, zine raharji, kația, ho. Cire tad at misi controli, aris marage bise, mutra obas, iși jurnal, kația, aris, domrom, pirobitad, isromere, takargo status, pirobitad, cire business, takada vides, eserut. Nețiliu angarișge, baze, ho, i care să piroba, israțul s-a bucurat mi-i o saconeli, disrogor, ați armur gura, hrițo sau mă lot, ho. Amito, mă zirita de accent, dic, mă galtate, s-ar fi bine să-mi se zaneba, specialul regim is, dar dacă aș fi rebit, îți hrasă, ho, zameți hrame de zaneba, tu ești se mi-a rupt și umează tu amisuri, pe s-a interesat o matim, i că un dam nahut, ideu da mate bit sakit hebi, asa ce leba, ce ne hlamit abze, tu ar da ma opile sakit, i-mi toro, tu au kes informația, cam un distru, isic, a da wiki hot, i-mi toro, e gbrzaneba, a zaneba, ca să zbor sami, da bogur sakit. Hlamo de ucat. I care zuga dat, ca se ul harci, sau bari ce anatere, da, mi-o mes harci, vii ca agrici. Am tavare mizani, ideu e trovambo, pe saris, mare gebis cutrit, anu sa condis cutrit, i-mi toro, mere roga da uite ce olubru agrit cu azeți li urze, rugur muahtinos, usabutot, mirebuli sa conlis agrit cu idiari se. Am și întrebat și egalii, sunt am mamsapura bisnațili, am comunalul bisnațili, ikneva, n-ar ați să ducă harjulie de țasulia, ranațili și țes, cavlinați, vericoniev, salvat, mim dinare perioade, tunța, și au zile agrit, ar voi pe ropi, iubitat, nu are, ucleam usilia, este ceat. Am bob, im jurnalism idear are, si idea este polo, mare gebi mere ardar cente cu aurit, sau a trebuit să-ți mai recargă statusii. O, da, am nățil și unde așa. Am gândit la o iară perioară, este vreo sat, ce trebuie să-mi Dani, Didi Matlova, Kitwis autorit, Kitwis Matlova, Spasofistis, și unde ghișe Kitwis Asetia, Jari Mepze, Pasofis, Kevlo, Bebze, Sram, Kuitrat, Titlul, Shantrova și Ijaris, Internet, Vajrobis, Asroța, Warhot, Canonic, Tatgeniu, Motroneps, Rașe, Xlepa, Tabotisus. Eu le variantez, am dat ce în sperul swabot, da, i s-a risat, Vajrobot, da.
ჯარებთან ხელებთ, ამიტომ ეს არის რეგისტრაციის ფარგლება 273 მოხელე საერთაშორისო, რომელიც ითვალისწინებს და 500 ლარიან ჯარიმას, ასევე პირველი შემთხვევაში გაფრთხილებით შემოვიფარგლებით, დაიწყეთ რა ვთქვი, რომ პირობითად ჩვენ უკავშირდებით უხსნით, რომ ეს არ შეიძლება ვადასვაძლებთ ამისთვის ხო, ამიტომ თუ ამ ვადებში რეკომენდაცია იქნება გათვალისწინებული ის დარეგისტრირდება ერთი ინვესტია პრობლემა არ არის არვა ჯარიმებრივია თუ შეიძლება შეწყვიტოს საქმეობა არ მიიღო თქვას და არ მინდა დავანებებ თავს პირ ესეც გადაწყვეტილება და ბუნებრივია დასვიდა პროცესი და პირის მიმართ არანაირი ჯარიმა არ იწერება და მესამე შემთხვევა როდესაც აღხსენით კიდევაც გაიგო მაგრამ არ გაიარა შესაბამის რეგისტრაცია და აგრძელებს მაინც საქმიანობას ხო ამ შემთხვევაში მეორე კომუნიკაციის დროს უკვე როდესაც უკვე მოხდება პირის მიმართ შედგება სამარდაღლის ეს იქნება ახაში 500 ლარი სადღაც. შემდეგ შეკითხვას გავაშტარებ. დიდი მადლობა ამ პასუხისთვის. მოგესალმებით. საერთაშორისო გადაზიდვების დროს საზღვარგარეთ გაწეულ ხარჯზე საწვავი მომსახურება ავტომობილის ჩეკი საკმარისია? კი, ნუ ცოტა გავედით იმ სხვა საკითხებში, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში უნებრივია საუბარია ჩვენ საწვავთან დაკავშირებით მიწერია პირდაპირ, რომ ეს არის ფინანსების ბრძანება გადასხების ადმინისტრების შესახებ 996 ბრძანება თუ არ ხდები ეს არის 39 მუხლის თუ არ ხდები მიწერია რომ ჩეკიც არის ხარჯზე დამადასტურებელი დოკუმენტი როდესაც ხდება გადასხები ან როდესაც საერთო საზღვარს ხდებით ხო მაგალითად თურქეთის საზღვარში მოდის და თურქეთში შეიძლება საწვავი ის საწვავის ესე და ჩეკი რაც გადაიხადა ჩეკების წეს ის განხილება ხარჯის გამანდასტურებელ დოკუმენტად. დიდი მადლობა. აქვე შემოვიდა კიდევ ერთი კითხვა იმ შემთხვევაზე, რომელიც უკვე გავაშღერეთ, დამფუძნებელი რომ აქირავებს და თანხას არ იღებს და გთხოვს ჩვენი მსმენელი რომ დაუზუსტოთ პასუხი უსასყიდლო გაქირავებას. ვრეთ კიდევ ერთი მოგესალმებით. ჩვენ თუ უსასყიდლოდ გავწეთ ეს მომსახურება, ხო ჩვენ სარაცხო კანონდოლობით გვიწერია, რომ ურთიერთ დამოკიდებულ პირებთან თუ გავლენა იქონია ღირებულება, ახო იქ საბაზრო ფასი მოქმედებს ესე ჩანს. ამიტომ ფიზიკური პირია. ეხლა მაგალითად აი შეიძლება არის რომ ეს ავტომობილია იურიდიულ პირთან მიმართებაში საწარმოებზე, როდესაც მაგალითად საწარმომ დაფუძნებელმა რო საწარმოს გაუწიოს მომსახურება, ეს არ ვარაუდიოთ რა, ანუ ამის თქმა მინდა ფიზიკურ პირსა და საწარმოს შორის, იმიტომ რომ მოგების გადასხდის ნაწილში, როდესაც ესტონური ეგრეთ წოდებული შემოცული იქნა ესტონური მოდელი 2017 წელს, ხო? ამიტომ მსგავს ტიპის დაბებული თუ არიან და ორივე საწარმო დაკავებული, ანუ ეგრეთ წოდებული ესტონური მოდელი ეგრავს მოგების გადასახადს, ანუ ფიურანგარიშებაზე გადასული და მაგალითად საწარმოს უწევს უსასყიდლო მომსახურებას, ხო? ეს არ განიხილება დასაბეგრ ოპერაციად მოგების გადასხდის მიზნებისათვის და ბუნებრივია არ ამ პრობლემას არ აქვს, ხო? ამიტომ აი ეს მირის თქმამდე, რომ ეს არის ფოლოთ ისეთი შემთხვევა უსასყიდლობის ნაწილი, რომელიც არ განიხილება დასაბეგრად, როდესაც საუბრობთ ჩვენ ამ აქ, მაგრამ საწარმო შორის, მაგრამ ხა გადავიდეთ ფიზიკურ პირზე და თქვით ესეთი რაღაცა. საწარმო ორი პირობა, საწარმო რომელმაც მიიღო უსასყიდლო მომსახურება ფიზიკური პირისგან, იქ თუ ის ხარც არწევს, ხო, არა, ანუ ამ საწარმოს ამ ხრივ არაფერი მოგების გადასხდა დაბეგვრის ვალდებულება მას არ აქვს, ხო? მაგრამ მეორე ნაწილი არის ფიზიკურმა პირმა, ანუ ამ შემთხვევაში ფიზიკური პირის შემოსავალი ხდება საგაცო კანონმდებლობით ადგილი წესი. ეს იმას ნიშნავს, რომ როდესაც პირი წევს მომსახურებას, ხო, ის მომსახურება ღირებულება, ანუ უსასყიდლო მომსახურებას, თუ ეს არ რაიმე სახით არ არის გათავისუფლებული, ისიც ექვემდებარება დაბეგვრას და გამოდის, რომ მან მიიღოს სარგებელი. ხა ატვირებს შემოსავალს, ეს ახლა მისაკითხი, ხო? ამიტომ ამბობ ხა, რომ ამ ნაწილში პირს მიმართ რა თქმა უნდა წარმოიქმნება ვალდებულება, მე რა რომ ის უსასყიდლოდ გასწია, გამოდის, რომ მან განახორციელა გარკვეული ტიპის ფიზიკურმა პირმა მიიღო შემოსავალი, ოღონდ წარმოიქმნა სარგებლის ოდენობაზე საუბარი, ანუ შეიძლება არ მეიო, მაგრამ ზოგადად თორმეთ მან მიიღო შემოსავალი. და იმიტომ ყველაში შემოსავალი რომ მიიღო, ბოდიში ლილი კიდე ეს დავასრულებ, თქვით რომ ამაშული ფიზიკურმა პირმა თუ ფიზიკური პირი არ არის დღეების განახტელი ამ შემთხვევაში, ესეც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თქვით რომ იქ მოქმედებს საკასო მეთოდი, საკასო მეთოდი უკვე არის ის რომ პირმა როდესაც მიიღო ეს უკვე ეს უკვე პლადი ფორმით გამოიხატა საომავლოდ იქნება განსაზღვრული და დასაბეგრი და თუ ეს პლადი ფორმით არ არის უკვე ა ფული თუ უნდა გადაიხადოს თუ როცა გადაიხდეს დაიბეგრება თუ ფული არ იყოს მონაწილეობას მაშინ უკვე ზოგადად ნორმით ეს არის დასაბეგრო ოპერაცია პირმა მიიღო შემოსავალი.
Didi mătușa, ai imediat măcuz cauțit pasfet, tu arată cauș care tu pide să mă coide de amazos tabeli și gătva. Acu e tida amazos tabeli și gătva, băcuz câte romelit jari mă psehe podarom online văzut robis pus casa de pe obțet. Cui nu mă poane băi rafte pe kiri și am tăvaș amazat rău pasufat. Tu va kira lupta arbiți câte să fac. I imave regim și ușută băcuz jari mi scotuit tu ax parame dat la istine. Nu e clar, mi se procese rom, dar rom, pirom, teci tilși, mai stilul, pentru că în obrivia, tu ești în hrva, va pormite deficire bulic, nas, s-a gata, tu controlizam, șesta vișe de gata, analitic, da, mușe vișe de gata, în obrivia, și el nu se mohte să ampite, s-a gata, s-a gata, pormite, dacă și reba, nu dom, îi spune, mi-o reșim hrva, pirom, că tu ești, va da imisus, va mă ufe, s-a gata, iar mă ufe, mi-o reșim hrva, în obrivia. Ursul s-a obrat, ureșet, greșet, s-a numit, s-a numit, dar s-a numit, dar s-a numit, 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 s-a tu m-am pirobit de tarta, m-am dat declarația, dar avața, nu, sva etapă de zgadă, divar, tu pe control, sam, și s-a luat smiznic, sva formitic, ne-am avut în asta, dacă și ceva, imitor, declarația, m-am dat, m-am dat, smeric, ne-am comunicația, declarația, tu ai stat, m-am dat, ne-am lichnat, m-am lăsat, m-am dat, m-am dat, uite, sva, am, pirobit, țin asta și eleva, mohte s comunicația, o declarație, dar m-am dat, nu, ce în box, dar energie, comunicații, etape, uite, ce a tot destrat, s-a registrat, s-a registrat, ca va gebinot, rogur, rabiro, bepsi, tatga, registrat. Când etapi mușau super rom, sistore, se am drăulat cu uitanul declarația de sistore, ro, mi disse, ce trebuie pe portal ze, SMS-ul, prioritate pe nava, deși declarația vor nu s-a dat, vor da, uite, cred că trebuie declarația ta bune, vei șeme, ce da, e chestot, am i tomu, cum mereu și în vechi modis, o gost andat, legat de sfânt, gata, pe comunicație, biroul, SMS-ul, ce trebuie neva, sari, da, cinia, mă ne spui, da, prie, am din resurse, iar resurse, asta, ucap, știi, mă gram, nu, prioritatul în ațile, în țară, simnați, se hteva comunicația, da, mereu, pe la vaccin, tu răvăl de mine pe biaro, ar da avizat, ar cam orice peste declarație, dar mă aflu și să vă mișei ancar istoriebas fără de drăuvă. Talin, didi mătloba, ce ni svenele viscan, bolu șekit, hoarece, șemusul, șemusul, mă scavaș, pera, pe feba online, o treba asta, șem de clai, mi-a strule, v-am de eti șekit, pa, mi-ți mi dar am tachis, va online, o treba asta, dacă aș revit, cer ca aș care șekit, pa, scuia, șemul, că cu un interesep, online, o treba, simplu, să am registrație, tu ce-i treba. Amaze că vupa sfat, magram, câteva că canvate va cauca tot mai mult. Ok, online va trebui să ce obligăm să am înțeles că nu e mai bine format, ieși de repede, cansa va Salen Didi Matlova, eti șekit varat memaus, ca să polu periodist, pandemis, tauze gurabis, catualist, inevit, ari sa seti, tot cu adevărat sa se întrome în contra mafazie de pandemis, ca mucadavedi, dacă online format și cadavita ne ce mi-a droba, esmet na crepat, uproga sa ghebi și aici zeba ihos. Ce mi-a ghit voia heba sa kmenu vas rotesat, adamiene visa cu tarnim teps, periodul at idian, nu cu ad bivrini, tim au stam interon ca ughi, tot cu ad arceamu mac specialul at ca să pitat, macram ce mi-a tusi pota ahlaughi. Chitva ce mi-a setia, rametuleba economicul sa kmianu batanu, me anu ariscan sa spulina ime sifșire, tu atrom tu ești orice tu ca opetianța elita certel, tu tahis monsul bazanu, locor canu sa spromitu, sau aici rota ce am obse să pita pirot cu ragat nimte, bida upravo ce minute bis realize patavitske, hotevituara regulația și eset romit. Om, cura tesu ca mașina ar să obișnuiesc sau la echnega om din aerul rom, eu îl dau ce o să fie pirobit. Tu pirichi
ის თავის სახიდან იწ ბუნებრივია მისი რეალიზაცია ხო ზოგადი ფორმით მოდი ესე ვთქვათ საგასო კოდექსში ეს არის 92 მუხლი ფიზიკური პირის თავისუფლებას საშემოსავლო გადასახადისგან და იქ არის რამოდენიმე ნაწილი რომელიც ეხება მაგალითად პირი როდესაც ყიდის საცხოვრებელი სახლს პირი როდესაც ყიდის ავტომობილის სატრანსპორტო საშუალებას და შემოდის ეგრეთ წოდებული ვადები ეს ვადები ნიშნავს იმას რომ მაგალითად თავისუფლ მივალ მაგამდე რომ აქტივებია დაყოფილი მოდი ესე ვთქვათ პირი როდესაც ყიდის აქტივ შეიძლება ეს იყოს სახლი შეიძლება იყოს ეს ავტომობილი შეიძლება ეს იყოს ავეჯი შეიძლება ეს იყოს კომპიუტერი არ ვიცი ხაში და უკვე თვითონ გამოსასწორი აქტივზე საუბარი არის ერთი ანუ ხოლმე ვადებია შემოსული ეს ერთი დადგენილი რომ საცხოვრებელი სახლი არის ორწლიანი ვადა შეძენი და შეძენა ორი წელი საკუთრებაში იყო გაყიდი მომენტით აღარი ეგრება გათავისუფლებულია ავტომობილის არის ერთიანი ვადა რო 6 თვეს რეგისტრაცია უყავდა რეგისტრირებული საკუთრებაში 6 თვის შემდეგ გაუყიდეთ სატრანსპორტო საშუალება ნამდვილად აღარი ეგრება და სხვა დანარჩენი აქტივები გვიწერი ანუ სხვა დანარჩენი აქტივებზე მოქმედებს ორი პირობა ანუ თვის საკუთრებაში არის ორი წელზე მეტი და ამასთან არ არის ეკონომიკურში გამოყენებული, ხო, იქ პირობითად ეკონომიკურ თამაშს არ გამოყენებული და თუ ყიდ და ორწლიანი ვადა გამაჩნია მე პირობითად შესაძლოა დოკუმენტიც, ხო, მოდი ესე ვთქვა, იდეალურ შემთხვევაში, იქაც არანაირი ვალდებულება არ მაქვს, იმიტომ რომ ორი წელი საკუთრება საკუთრებაში, რაღაცა კომპიუტერი ვალოში და გავყიდე და ბუნებრივია, თუ ეს უკეთ რის თუ ეს მასიურად გადაიზარდა გაყიდებში ხო ახლა თვალდექდე ყველაფერი გავყიდე ამ ნაწილზე საუბრობ ხო ორი წელი თუ ქონდა საკუთრებაში იქაც თავისუფლდება ახლა თუ სახლიდან ყიდის ბუნებრივია ეკონომიკურ საქმიანობაში ორი პირობა ან ორი წელიც უნდა ქონდეს ან ეკო და ასევე ეკონომიკურ არ უნდა იყოს გამოყენებული ამიტომ თუ ეკონომიკურ ჩარეო გამოყენებული დარჩათ ერთი ვადა ხო ეს რაც ეხება ზოგადად თავისუფლდება იმიტომ რომ თუ შევასაბუთებთ რომ ორი წელზე მეტია მაქსიმუმში და ვყიდი ეს ერთი მაგრამ რაც ეხება ახლა სამე წარმო ეს არის შეღავა კოდექს. მაგრამ რაც შეეხება მეცამეთე შეხება საარჩევნო კანონში მიწერია იქ რეგულარულია თუ არა. ანუ ის არა ერთჯერადად მოხდა ეს ოპერაცია, ამ უკვე სამე წარმოვოთ არტვის თუ არა არის ერთჯერად. ისა მრავალჯერადი თუ არის ის ახდენს გავლენას, ხო? ანუ პირ რომელიც აკორციელებს საქმიანობას, რომელიც არის მრავალჯერადი და განსაზღვრულია მოგების მიზნით. ანუ მოგება საფორმი იღებს და აქნე გამომდინარე ხდება ეს ოპერაცია. ამიტომ თუ პირობითად რისკმა მინდა, ანუ თუ რეგულარულად ვახორციელებს სახლიდან რაღაც რაღაცებს კიდევ არ ვიცი გაყიდვას უბრალოდ ხო, უკვე დაკარგა სამეწარმეო ნაწილში მან პირობა, იმიტომ რომ ეს უკვე სამეწარმეო საქმიანობა, მაგრამ ასევე გვაქვს 92 მუხლი საშემოსავლო გადასაწყვეტილებას გათავისუფლება ის ორწლიანი ვადის დაცულობა, ხო? მერე რა რომ ყიდი უბრალოდ 2 წელზე მეტი ვადი გაქვს საკუთრებაში და ამას დააცავთ, ბუნებრივია პრობლემა არა გაქვს, არ დაიბეგრებ. მაგრამ თუ ეს მოხდა სახლიდან ერთჯერადად რაღაცა წელიწადში იწყება ზრითა ჯერდობის ნაწილში ანგარიშების კუთხით ან ახლა ერთჯერადად რაღაცა გავყიდე ბუნებრივია ეს არ მიქნის ვალდებულებას ამ ნაწილში ხო ამიტომ აქტივსაც გააჩნია ახლა რო იყოს კომერციული ფართი მე ერთჯერადად გავყიდე ამას ველის იმიტომ რომ კომერციული ფარდზე პირობითად ორი წელი აუცილებლად უნდა დავასაბუთოთ ხო ეს კომპიუტერია და რაღაც ტელეფონი გავყიდეთ ნებრივი ამ ნაწილზე ხა ერთჯერ გაყიდოზე არც არავინ ჩვენი მხრიდან ძნელია ეს რაღაცა ხა იმიტომ რომ აქ არის უკვე ეს მაგალითოს გადაკიდება აი მაგალითად არის ხო ბოდიშილი ესეთ კითხები აი ტელეფონთან მიმართებაში კიდულობენ მეორე ტელეფონებს კიდიან და რამდენი ტელეფონია გონიურულობაც ხო არის ანუ როცა ერთხელ მაგალითად ჩვენ ახლოთ რომ მაი მარკეტზე დევს რომ ერთი პირი ყიდის ერთხელ გაყიდა ორჯერ სამ რამდენი ტელეფონი გაპირობთა საუბრობ ანუ ეს არის რომ კიდულობს ონლაინ და მე ყიდის ანუ აქ არ უკვე შინაარს აქვს მნიშვნელობა და აქ გამომდინარე ერთხელ ორჯერ რაღაცა გაიყიდა იქ საგასტო კუთხეთა ჩვენ ვიყოთ რომ კონტაქტზე არ გავდივართ, იმიტომ რომ ვამბობთ რომ ეს არ ვთვლით ეკონომიკურ სერიოზულ აქტივობად, რომ საფუძვლად პირდა დარეგისტრაციას ხო. მაგრამ უკვე რამოდენიმე ჯერ ფიქსირდება აცლიშში უკვე ეს ველებსა რომ ჩვენ მასთან გამოხორციელოთ შესაძლებლობას კომპანიას. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი შეხვედრაც ისევ როგორც წინა შეხვედრები გამოირჩეოდა აქტიურობით და ახლაც კი მიმდინარეობს ჩვენი მომხმარებლებისგან რეაქცია და ამისთვის იონა თქვენ ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. მე მომხმარებლებისთვის და ჩვენი მსმენელებისთვის მინდა გავაჟღერო ინფორმაცია ბოლო კითხვაც შემოგვივიდა ონლაინ გაკვეთილების ჩატარებაზე და ონლაინ ცენზე, ამიტომ მე ვუპასუხებ ამ შეკითხვას და ვიტყვი რომ თვითდასაქმების დანარჩენი ასპექტები, როგორიც არის თქვა რეპეტიტორები, ძიძები, ადამიანები რომლებიც აღსაზრდით არიან ბავშვების დაკავებული ამ საკითხებს და ამ ნაწილის დაბეგვრას ჩვენ აუცილებლად შევეხებით სხვა ლაივის ჭრილში და გვადევნეთ თვალი ფინეთუზე და ამ ღონისძიებასაც აუცილებლად დავაანონსებთ და თქვენ შეგიძლიათ რომ ამ ტიპის კითხვებით ასე ვთქვათ დაგვიბრუნდეთ.
Ho, da tu este au barem mag, jos cauți un pasul de metz. Și cauți care, prom zustat, itrat nascuit. Ho, da, jos nascuit, barem cuat, da, amit a văsulut mașină. Adică, online să gândim la tabul lecție, bicișat are baza și aici, dar am cire status este minte ceva. Talian, adică Talian, didi madloba pasul Cristos, madloba, ola smenel, șe, it was this meșe garsene, tom, ce ani ceana ce vitat ce barogos, ce fine dus Facebook, ise YouTube arse, da, da, interese, bișem, tvoa și șe, kitiat, ugo, tașhe, rebuli, kitwa, bule, kitwa, bida, misi, pasu, trebuie, moi, sminut, ce ani video, ceana ce ce. Kine, vet, kel, didi madloba, ce ani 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 და ჩვენ დღემდე შეფოთრა. ამისთვის ამათ კიდევ გაუწევ შემდეგ რეკომენდაციას, რომ ეწვიონ შემოსავლების სამსახურის ვებ გვერდს, იმიტომ რომ იქ ჩვენ გვიდევს რამოდენიმე ვიდეო, ესე ვთქვა, როგორ უნდა დაიბეგროს აპირობებია კიდე ვიდეო რგოლები და ძალიან მოკლე, ესე ვთქვა, სამწუთიანი, ორწუთიანი, არის ცალკე გვაქვს ვიდეო, როგორ რეგისტრირდება ფიზიკური პირი, ონლაინ როგორ შეუძლია დარეგისტრირდეს, გარდა იმისა, რომ ჩვენი საუბარი ასევე შეიძლება Protul, rogă, da, interesant, rogă, era procedură bia, este tia, kide martiva, șeudzlia, aricuas, sunt aici, sam, urcuț, mati, droid, nega, omdinari, amitom șeudzlia, testul, ro, nahones video, rogă, registrația, se goa, cum ține business, se devsa, se devsa, online, va ceruva, se ceruva, tip, când au dat testul video, da, rogă, amitom, ea se hla, ce nu pot partea mașta, uite, sau reparăm, kide, șehse nebiti, șeudzlia, rogă, da, hedul, mata, da, mata, bet, kide, mirom, carpe, un doz. Informația, prioritatea, dar sunt nevoie de sorat informare. Salin, Didi, madloba, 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 Gata să fac o elecție ca să fie, vor fi sigur din postul amito, dar s-a putut am segment, romelice se ara stoma holme, an stoma dresul mito, o la perzie, ubralot, cam za debul informație, o la za promartivi informație, onda codexitaris, site-itaris, o la perzie se osmagra, nu mai în fizicul pires, o la perzie salvate problema cu absolut, nu prom za informație, ci e da, aș fi mare vizită, de demalul, că de vechi, când dat, pe soare. Coincidat, lopete, te-am știut. All right, I'm not there.